10 ნოემბერს მეცნიერების მსოფლიო დღე აღინიშნება. ამ თარიღთან დაკავშირებით საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ღონისძიება გაიმართა. აღსანიშნავია, რომ 2001 წელს იუნესკოს მიერ დაფუძნებული მეცნიერების მსოფლიო დღე მშვიდობისა და განვითარებისთვის ყოველწლიურად აღინიშნება. წლევანდელი თემა იყო ნდობა, ტრანსფორმაცია და ხვალინდელი დღე. მეცნიერება, რომელიც გვჭირდება 2050 წლისთვის. ღონისძიება დღეს მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტმა როინ მეტრეველმა გახსნა. შეხვედრის მონაწილეები დალოცა და მეცნიერებს დღევანდელი დღე მიულოცა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პროტოპრესვიტერმა გიორგი ზვიადაძემ. ღონისძიებაზე ასევე სიტყვით გამოვიდნენ განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრი გივი მიქანაძე და პარლამენტის წევრები. სიტყვით გამოსვლების შემდეგ დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. გამოჩენილ მეცნიერთა სახელობითი აკადემიური პრემია 42 მეცნიერს გადაეცა. მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში დღეს 42 ღვაწლმოსილი მეცნიერის დაჯილდოება შედგება, რითიც კიდევ ერთხელ ჩვენ ხაზს გაუსვავთ თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მათი მოღვაწეობა ქვეყნის განვითარებისთვის. თითოეული მათგანის წვლილი არის მართლაც ფასდაუდებელი და მით უმეტეს, როდესაც ქვეყანა ეკონომიკურ წინსვლას განიცდის, როდესაც ქვეყანაში ხორციელდება არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის, მეცნიერების კვალი და მეცნიერების წვლილი არის უდიდესი და მით უმეტეს 21 საუკუნე მეცნიერების განვითარების გარეშე შეუძლებელია, ამიტომ ჩვენი გამოხატულება არის კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს იმ ღვაწლმოსილების დაფასება, იმ ამაგის დაფასება, იმ შრომის დაფასება, რომელიც თითოეულ მეცნიერს მიუძღვის და შესაბამისად მათ შორის გამორჩეულ 42 მეცნიერს დღეს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიის პრეზიდენტთან ერთად დავაჯილდოვებთ. იუნესკოს მიერ 2001 წლიდან აღინიშნება მსოფლიო მეცნიერების დღე და ეს აღინიშნება საქართველოში ტრადიციულად ტარდება ამ დღისთვის კონკურსები სახელობით პრემიებზე და მეცნიერების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლები მონაწილეობენ მასში, მათ შორის ახალგაზრდა მეცნიერებიც. დღეს დაჯილდოებულთა შორის რამდენიმე დოქტორანტი და მაგისტრანტიც კი გახლდათ. შემდეგ ტარდება კონკურსები, შეირჩევა საუკეთესო ნაშრომები, გადაეცემა ფულადი პრემია და 10 ნოემბერს ხდება დაჯილდოება შესაბამის სერტიფიკატებით. პრაქტიკულად ცხადდება კონკურსები მეცნიერების თითქმის ყველა დარგის მიხედვით და მასში მონაწილეობენ როგორც საკმაოდ გამოცდილი, აღიარებული, საკმაოდ სახელის მქონე მეცნიერები, ისევე დამწყები მეცნიერებიც. წელსაც ჩატარდა მორიგი ასეთი შეხვედრა და ჩვენ გვიხარია, რომ დაინტერესება ქართული სამეცნიერო საზოგადოების იმაში, რომ მიიღოს მონაწილეობა ასეთ კონკურსებში, დიდია. ვიმედოვნებთ, რომ ეს წარმატებით გაგრძელდება მომავალშიც. გიორგი ნიკოლაძის პრემია ძალიან ბევრს ნიშნავს ნებისმიერი ქართველისათვის და განსაკუთრებით ინჟინრისათვის. ჩემი წიგნიც და ნაშრომიც, რომელიც ეხება საქართველოში საინჟინრო დარგების განვითარებას და რომელიც მოიცავს ინჟინრებს პირველი ქართველი ინჟინრებიდან დაწყებული დღევანდელობამდე, დღესაც აქტუალურია ნებისმიერი ინჟინრისთვის და ნებისმიერი მეცნიერისთვის საამაყოა გიორგი ნიკოლაძის პრემია. მადლობა აკადემიას და მადლობა ჩემს მეგობრებს ყველას, ვინც გვერდზე მედგა. ძალიან დიდი პატივია გამოგვეცა გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის პრემია. ენციკლოპედიაში არსებობს ასეთი რედაქცია საქართველოს ისტორიისა და კულტურის ძეგლთა აღწერილობის რედაქცია, სადაც მომზადდა ეს წიგნი და მთელი გული და სულით ვიმუშავეთ ნამდვილად და შრომა დაგვიფასდა. მე ვიღეთ ნამდვილად, ეს ძალიან დიდი პატივია ბატონო გიორგის სახელობის პრემიის მიღება. დიდი სიხარული მოგვენიჭა და ვიგრძენით აგრეთვე ისიც, რომ მოვალეობაც დიდია. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში მუზეუმი გაიხსნა. აქ შეკრებილები დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე საუბრობდნენ. მუზეუმი საქართველოში მეცნიერების განვითარების ისტორიას ასახავს. მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში გაიხსნა მუზეუმი და ამ მუზეუმის ფორმატში ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის დამფუძნებლების თაობაზე, ასევე თუ როგორ ვითარდებოდა მეცნიერებათა აკადემია და ასევე ღრმა ისტორიაშიც მივდივართ, როდესაც ფაზისის აკადემია ჯერ კიდევ მეოთხე-მეხუთე საუკუნეებში ფუნქციონირებდა საქართველოში, შემდეგ გელათის, იყალთოს აკადემიები, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მეცნიერების განვითარებას საქართველოში ძალიან დიდი ისტორია და ღრმა ფესვები აქვს და რა თქმა უნდა ჩვენ პატივს ვცემთ ისტორიას და მადლიერი ვარ მეცნიერებათა აკადემიის ამჟამინდელი ხელმძღვანელობის ბატონი როინ მეტრეველის თაოსნობით, რომ ამ ფორმატში მათ ასეთი მნიშვნელოვანი სტრუქტურული ერთეული გააჩინეს, რომელიც მომავალი თაობის მეცნიერებისთვის საინტერესო იქნება, რამე თუ მათ უნდა იცოდნენ საქართველოში თუ საიდან და როგორ ვითარდებოდა მეცნიერება და ვინ არიან გამორჩეული ადამიანები. ასევე ჩვენ ვემზადებით მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის 85 წლის იუბილეს აღსანიშნავად, რომლისთვისაც სამთავრობო დონეზე შექმნილი არის სპეციალური კომისია, რომელსაც მე როგორც მინისტრი და ბატონი როინი თანათავმჯდომარეობით ხელმძღვანელობთ და მთელი წლის განმავლობაში გვაქვს დაგეგმილი 2025 წლის ბოლოდან გაგრძელებული 2026 წლის განმავლობაში სხვადასხვა უნივერსიტეტებში, სამეცნიერო წრეებში არაერთი ღონისძიების ჩატარება, აღნიშვნა, რაც კიდევ ერთხელ იქნება ჩვენი მხრიდან გამოხატულება ჩვენი პატივისცემისა თითოეული მეცნიერის მიმართ და იმ ღვაწლის დაფასება და ამაგის დაფასება, რომელიც მათ თავის მეცნიერული საქმიანობით მიუძღვით ჩვენი ქვეყნის და ხალხის წინაშე. წარმოდგენილია, ესე იგი, ფაზისის, იყალთოს და გელათის აკადემიაზე დაფუძნებული ჩვენი მეცნიერებათა აკადემია და მოვიპოვეთ შემდეგ მასალები, რაც კი შეიძლებოდა, წელიწად ნახევარი მოვანდომეთ ამ ამბავს. გავაკეთეთ ეს ყველაფერი და გარდა ამისა გავაკეთეთ, ესე იგი, აკადემიკოსის სტენდები, განყოფილებების სტენდები, ასევე გვაქვს ეთნოგრაფიული გამოფენა, ასევე გვაქვს არქეოლოგიური გამოფენა, გეოლოგიური გამოფენა, რამე თუ ეს ინსტიტუტები, მეცნიერებათა აკადემიის ინსტიტუტები 2006 წლამდე 66 ინსტიტუტი შედიოდა მეცნიერებათა აკადემიაში და ასე რომ ჩვენ გვქონდა უფლება, რომ ეს გამოფენა წარმოგვედგინა. თბილისის ვოკალისტთა მეოთხე საერთაშორისო კონკურსი დასრულდა. მსოფლიოს 22 ქვეყნიდან 51 ახალგაზრდა მონაწილე საერთაშორისო ჟიურიმ შეაფასა. ღონისძიება საქართველოს კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში გაიმართა. კონკურსზე პირველი პრემიის მფლობელი თათა რაზმაძე გახდა, მეორე პრემია სეკჯუნ კიმს ერგო, მესამე კი ლინა ციკლაურსა და არპი სინანიანს. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სპეციალური პრიზი გურგენ პოღოსიანს და ბიანბარაქჩა ხურელბატარს გადაეცათ. შეგახსენებთ, რომ კონკურსი ორ წელიწადში ერთხელ იმართება. ფინალისტები მაყურებლის წინაშე თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრთან ერთად წარდგნენ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი საერთაშორისო კონკურსების მხარდაჭერა. დღეს არაჩვეულებრივი შემსრულებლები მოვისმინეთ, ძალიან ვისიამოვნეთ სულ ყველამ, წარმატებებს უსურვებ მათ საკუთარ კარიერაში და მადლობას ვუხდი პირველ რიგში ორგანიზატორებს და ვულოცავ კიდევ ერთ წარმატებით ჩატარებულ კონკურსს. დამთავრდა კონკურსი, რიგით მეოთხე კონკურსი, ისევე როგორც ყველა წინა კონკურსებმა წარმატებით ჩაიარა. ძალიან მნიშვნელოვანი ჟიურის წევრები იყვნენ ამჯერადაც და რაც თავარია, ასე მგონია, რომ ძალიან მეგობრულ და ასე ვთქვათ, ობიექტურ გარემოში ჩაიარა ამ ყველაფერმა და ემოციებს ვერ ვიკავებ, იმიტომ რომ პირველად ამ მეოთხე კონკურსში გაიმარჯვა ქართველმა, ჯერ არავის არ გაუმარჯვია და მიხარია, რომ თათა რაზმაძემ გაიმარჯვა, გადასარევი ახალგაზრდა მომღერალია და ძალიან დიდი მომავალი ელის წინ. გვიხარია, რომ ყველამ ერთხმად მიანიჭა მას პირველი ადგილი. 22 ქვეყნის წარმომადგენლები იყვნენ და ძალიან მნიშვნელოვანი იყო კონკურსი თავისი დონით, იცით? და მიხარია, რომ აი მეოთხე კონკურსიც ძალიან მაღალი დონით, ძალიან სერიოზული მომღერლებით იყო შევსებული. The very good level of young artists. ძალიან კარგი დონის ახალგაზრდა არტისტები ვიხილეთ. დიდი სიამოვნებით მოვუსმინეთ ნიჭიერ მონაწილეებს მთელი მსოფლიოდან. უნდა ითქვას, რომ პირველი და მეორე ადგილის პრიზიორების არჩევისას ერთხმად მივიღეთ გადაწყვეტილება. მესამე ადგილის შემდეგ კი თავად ნახეთ. დიდი სიამოვნებით ვიმყოფებოდი თბილისში, თქვენს თეატრში და მოუთმენლად ველი კიდევ მეტ ასეთ კონკურსს. საოცრად დიდი პატივია ჩემთვის ამ კონკურსის გამარჯვებულობა და პირველი პრემია. ძალიან მიხარია, რომ საქართველო გახდა წელს გამარჯვებული ამ კონკურსის და საოცარი ემოციებია, ვერც ავღწერ მართლა. პირველი ტურიდან მოყოლებული, ჯერ ერთი ამ დარბაზში სიმღერა ჩემი ალბათ ყველაზე დიდი ოცნება იყო და ასეთი ჟიურის წინაშე წარდგომა და აგრეთვე არაჩვეულებრივ დანარჩენ კონკურსანტებთან და ყველა მომღერალთან ერთად სიმღერა ამ ტურებში იყო ჩემთვის ძალიან კარგი გამოცდილება და ძალიან დიდი ბედნიერება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ კონკურსის ორგანიზატორებს და ყველა ადამიანს, ვინც გულშემატკივრობდა და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბედნიერი ვარ.